წუთი სოფელო მაცადე. ღრმად რომ ვისუნთქო ველზე და ყვავილს ვეფერო მშვენიერს, გადავიფინო მკერდზე და წავიბალახო ხარივით ღმერთთან მიმავალ ქედზე და დავნაყრდე ნები რათი, როგორც მიმინო მწყერზე და ვიფრინო ვაჟას არწივმა ამ დალოცვილის მთებზე და ისედაც სწრაფად მიფრინავს და უკვე მათოვს თმებზე და რახან მოკლეა სიცოცხლე, წამები გულის ფრიალი, ამ წამში ხანაც იღიმი, ხანა მოხდება ღრიალი. წუთში ილევა ცხოვრება მზისა გარშემო ტრიალი, რად ბრუნავს სწრაფად ოხერო, ვერაფერს ვასწრებ ტიალი. იქნებ შენ ელდე დამინდო, დარდში ლოცვები ვიციო, ბოდიშის მოხდა მოვასწრო, სევდა ქეიფად მიქციო. სხვასაც ვასხურო მირონი, სხვის აღსწარებაც ვიწვნიო, შხამმწარე ტკბილად ვაქციო, ეკალ-ხლართები მივწიო. ვუმღერო ამ ჩემს ქვეყანას, თამადამ ყანწი ავწიო, ჩემი წინაპრის აკვანი ღიღინ-ღიღინით ვარწიო. დავცალო თასიც ბოლომდე, ვალი შავდება მუქდება და დამიტიროს ქალამაც, ვალმოხდილ კაცს რომ უხდება. მერე დამსაჯე თუ გინდა, არ გავბრაზდები ბედზე და პირიქით მოგეფერები, გიამბორები ფრთებზე და მერე დამსაჯე თუ გინდა, არ გავბრაზდები ბედზე და პირიქით მოგეფერები, გიამბორები ფრთებზე და მშვიდობა თქვენ და ჩემო ძვირფასებო, შემოგევლოთ ზაზა უკან ეფარა. აგერ 61 წელი შემისრულდა უკვე. არადა ეს ლექსი დავწერე 50 წლის რომ ვიყავ, მგონი მაშინ დავწერე. მე გადაგეგრძელებთ დალოცვილმა მამა ზეციერმა უფალმა დაგლოცოთ, სიყვარულით ვიყოთ, სიყვარულით, ერთმანეთის პატივისცემით გაგვამთლიანოს დალოცვილმა. რა ვიცი რა გითხრათ, არ მჯერა თუ 61 წლის. თავი ისევ ის პატარა ბიჭუნა მგონია. რა ვიცი რა გითხრათ ჩემო ძვირფასებო, მართლა არ ვიცით რას გვიმზადებს წუთი სოფელი, დროც ისე სწრაფად გადის, მიფრინავს, მიქრის დრო. მინდა ყველა 17 აპრილს დაბადებულს მიულოცო. დაბადების დღე ყველას, კაცო, სულ ყველას, არა ნუ განსაკუთრებით 17 აპრილისას ვიხაროთ, ვიბედნიეროთ. გავუფრთხილდეთ ერთმანეთს. გავუფრთხილდეთ და რა ვიცი, ღმერთო, დალოცვილო. აღარ მჯერა, მართლა აღარ მჯერა უკვე 61 წელი. გკოცნით, გეფერებით ჩემო ძვირფასებო. იხარეთ და იბედნიერეთ. გენაცვალეთ. ღმერთი იყოს ჩვენი მფარველი. აბა, კარგად.